ჩემი წამება რა გინდა შენ რას ებრძვი ამ ცხოვრებას ჩემი დედა. კაროჩე ვაკვირდები ახლა ამ ნახატს მე 6-3 დღე რა. თითქმის შევისწავლე რა. დავიწყებ აცი გვირაბის გათხრას და გონია გვეშველება. რა ვიცი რა. შეისწავლე ესე იგი კარგად ხო? ეგ ბიჭო, ესე იგი 100 არის ხო? ეს 100 არის ძმაო დახაზული. რა გინდა ბიჭო, რა გინდა გამაგებიე ძმა. რატო გამიხადე ბიჭო საგვირაბედ მერე და სათხრელად საქმე ბიჭო. შესული ვიყავით, შეოჯახაშენებულო, შესული ვარ ძმაო, მაინცი 50000 დოლარის ოქრო მოგვაქვს. ოქრო. რა გინდოდა იქ კბილის რაღაცზე აძრობდი იქ კაც ბიჭო, ვერ გეიგებს, ვერ გეიგებს, კბილის ამოძრობას გეიგებ და რა იქნება? ეჰე, ხარ მერიაგერ ახლა რა. აი რა რას მეჩხუბები ახლა მე მინდოდა თუ რა იყო ვერ თუ რო არ გინდოდა დამიჯერე მერე ძმაო, რო გეუნები რაღაცა დამიჯერე ბიჭო. რა იყო ბიჭო, ორი დღე ხო ვერ მოვათიე სვაბოდაზე სიმო გარეთ, გავალ ეგრევე შიგნითა ვარ. სვაბოდაა თუ უიკენდია, შაბათ-კვირას გარეთ, ორ შაბათს ისევე აქანა ვარ. აი რა, არც არაფერი არ უჭირს რო არა ვართ გარეთ. რა აზრი აქვს ერთი მითხარი გაფიცებ ყველაფერს. რომ მივიდე უბანში, ზოგი ამერიკაშია წასული, ზოგი ევროპაშია, ვერ გეიგებ ვინ სად დარბის და გულაობის ქალების პონტებიც არა, ახლა დიდად. მაშინ უნდა წახვიდე თბილისში. და მე პირადად ძმაო, თბილისში სვაბოდაზე ყოფნას კიდე ქუთაისის ციხეზე ყოფნა მიჭირს. აი ბიჭო და მანე ერთი თავი თუ ძმა ხარ და მანე. იგი რა. რაც მე ისვეძება ბიჭო სვაბოდაზე გარეთ აგერ არ დამჩენია აქანა მაგრამ ვინე იღებ აგერა ვარ ისევე მე რო მეორე კვირაში შეოჯახაშენებ. ეს მაგრა არის მაგრა მიყვარს სიმონ ეს და მაგარი არის მაგარი. კიდო რა მინდოდა მე თქვა მაშინ საყვარელი მეორეც რო გეითვალისწინო ბიჭო ხო გავალ როცა იქნება გარე რო კითხარი მეორე ოთახში გადი და მონალიზას სურათია მეთქი იქინა წამე რა ქენი რა გვინდა ვიყავ იმ ოთახში მაგრამ არ იყო იქ არის მონალიზას სურათი რა იმე იქნებოდა შენც მაგარი. აბა რას ქვია არ იყო ბიჭო დევინახე რო იყო ძმაო. არ იყო ძმაო კედელზე კი და ერთი ფოტო ბებიამისის. რაც ხარა გველი ქალი იყო, ჯერ არც გიღიმის და არც გეაგრესიულება, მაგით რა სახე იყო. რა იცი ბიჭო ბებიამისის ის რო იყო რა ქვია ფოტო რო იყო ნაგროვიბას ქონდა გაკეთებული თუ რა იცი აქ შენ ეს გამაგებია. ამანე მე თავი ერთი ამანე. ოხ მე ვარ მოსაკლავი. მე ვარ მოსაკლავი შენნაირი მადელნიკი რომ მყავს ბიჭო დამანე. ვერ ვნახე მა მონალიზას სურათი, მაგრამ სამაგიეროდ სანამ მევიდოდა პატრული, ერთი ოქროს სამაჯურის გადაყლაპვა მოვასწარე. ნუ რა სიკვდილად მინდა აქ არა ოქროს სამაჯური გამაგებია. მაგ ოქროს სამაჯურის გადაყლაპვას, ბრატ, ეს ვერცხლის კოვზი გადაგეყლაპა. გვირაბს მაინც გამოვთხრედ რო აპირებ სამაჯურით ან დეელოდე რო ის წამემეზდება ნეკაზე ჭკილი. რო კარგად გამოვხრედო ის გვირაბი რა, გადავრევ შენი მე ბიჭო, გადავრევ. მოდა იჯი ეკი მაშინ რა გადადამანებე თავი. რა, აა მევიდა იქ ცალ. რა ხდება ბიჭო აქანა? ო კიდევ თქვი ხართ ბიჭო, რა იყო აბონიმენტი გაქვთ თუ რა? თუ გახანძლივებულია თუ აუბედურობაა. აუ ბადრაგი, ნუ ადრაგებ ერთი მე იცი. შენ ცოტა წესიერად მელაპარაკე, მე აქანა დამაწინაურეს რო იცოდე თქვენი წასვლის მერე, მაგრამ რა ჯანდაბა მოგაბრუნა არ ვიცი. ო არა, გიგეთყობა, ისე დაწინაურებული რო ხარ, უფრო დიდი ჯოხი უკავია. ბიჭო, რას ღლაბუცობ და რას მაიმუნობ და რა გიხარია, ციხეში ყოფნა გიხარია. რა გინდა, მე რა მიხარია, კაცო, მე შენც აქანა არა ხარ, შეოჯახაშენებულო, ჩემსავითა ხარ აქანა შენ, მე უფასოდ მაჭმევენ, მას სმევენ და შესვენებაზე კიდე ლობიაზე და ხაჭაპურზე სირბილი არ მიცემს. აი ხო, გადევიდეთ ახლა საქმეზე რატომ მევედი. ახალი პატიმარი მივიღეთ, გეიგე, კაი ბიჭი ჩანს ახლა და ნუ გამიგიჟებთ იმ პატიოსან ბიჭს. არა არის, ოიო, პრობლემა. ისე ნუ იზამ და ხარო სულ გამექცეს ის კაცი, ნუ გამ. არა, შეგერა. კი ბატონო, შემოდი ბიჭო, სადაა ხარ? ეგ კიდე ცალკე ვინა. ვიღლიცინო და განა დავამუშავებ ამას და. გამარჯობათ ბიჭებო. გამოჯექი, გაუმარჯოს, გაუმარჯოს. გამოჯექი, გამოჯექი. პირველად ხარ, ხო? რასასვენებად? კი, პირველად ვარ, ბრატ, კი, პირველად ვარ. პირველი სუდი მოსდია. მომისმინე რო იცოდი ახ შენ, აქ რა ხდება რა? რო შემოდიხარ აქ, ასეთი წესია. ან თვალი უნდა დათმო, ან შენი გადასაწყვეტია. აუ, საშემომიყვანა ამან ბიჭო, ეგი ვინა ვინ ყოფილა ე ბადრაგი ბიჭო, ვაჟკაცებთან შეგიყვანო და მუჟიკებთანო და სამომიყვანა ამან ეგენი ვინ ყოფილა. ეს რა არ მოხსენს რა ცე? რა ვიცი ძმაო. ან და თბო და ან თვალიო და რო დაგაკვირდი და განა თვალი ერთად დაგაგვია თქვენ და ამას ბიჭო.